მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ იმდენად ვლაპარაკობთ აზრზე და აზროვნებაზე, რამდენად აზრი და აზროვნება არიან ელემენტი, შინაგანი ელემენტი რეალობის. და ამიტომ ჩვენ შეგვიძლია მაგალითები და მასალა სხვადასხვა სფეროდან შემოვიდანოთ ჩვენი ანალიზის მიმდინარეობაში. რადგან ეს აზრი და აზროვნება როგორც ელემენტი რეალობას, ნებისმიერ რეალობაშია ჩართული, მაგალითად სახელმწიფოებრივი რეალობის ჩათვლით, სამოქალაქო რეალობის ჩათვლით და ასე შემდეგ, და განსაკუთრებით ჩვენი ფსიქოლოგიური რეალობის ჩათვლით და საერთოდ იმაში განსაკუთრებით როგორ ყალიბდება ერთი მხრივ პიროვნება ადამიანის და მეორე მხრივ ის სტრუქტურა, რომელსაც ქვია ისტორია. მე უკვე მქონდა საშუალება თქვენთვის მეთქვა, რომ რადგან ისტორია არის არა უბრალოდ ნაკადი ემპირიული ხდომილების შემთხვევითობის და დროის, არამედ ორგანოა ადამიანის ორგანოა, რომლითაც თვით ადამიანი ყალიბდება. როგორც თვალია ჩვენი ორგანო, რომლითაც ყალიბდება მთელი ხილვადი სამყარო ჩვენთვის მისადგომი. არსებობს სამყარო, რომელიც არ არის ჩვენთვის ხილვადი, რადგან ჩვენი ორგანოს ზომითობა არ წვდება იმ სამყაროს. და პირიქით, თუ იცვლება ზომითობა, თუ ზომითობა თვითონ ისტორიულია, ესე იგი ის რაც არ იყო, ის სამყარო, რომელიც არ იყო ჩვენთვის მისაწვდომი, ხდება მისაწვდომი. ეგ არის სწორედ სამყაროების ასეთი ტრიალი არის ისტორია, რომლის შინაგანი მხარეა ადამიანის განვითარება და პიროვნების ჩამოყალიბება. ამავე დროს ისტორია არის ასპარეზი, დრამატიული ასპარეზი ამ პიროვნების და მისი თავისუფლების. არავით არის სხვა აპრიორი მექანიზმები. ისტორიას არ გააჩნია, რადგან ისტორია, თუ ასე გავიგეთ, როგორც მე გთავაზობთ, ისტორია არის მხოლოდ ის სიუჟეტი, ან ის ქსოვილი სიუჟეტისა, რომელიც იქმნება იმის დამიხედვით, რამდენად ჩვენ ვიგებთ რაღაცას, ინტერპრეტაციას ვაკეთებთ, რამდენად ჩვენ ვაშენებთ ექსპერიმენტალურ, ისტორიულ, ემპირიულ ჰიპოთეზებს ჩვენ საკუთარ მომავალზე და არსზე იმისა, რა ვართ და რა მდგომარეობაში ვიმყოფებით. ეს ქსოვილი იქმნება, იშლება, ისევ იქმნება და ეს არის ისტორია, რომელსაც ვიმეორებ არ გააჩნია არავითარი აპრიორული, წინასწარ დაყენებული მექანიზმი, რომელიც მე როგორც გაჩვენეთ ან ვეცადე მეჩვენებინა წინა საუბარში, არ გააჩნია ასეთი მექანიზმი საერთოდ არც ერთ ცნობიერების ეულ მოვლენას. ანუ არც ერთ ასეთ რეალობას, რომლის შინაგანი ელემენტია აზრი ან აზროვნება. ეს ნიშნავს იმას, რომ ის რაც ხდება აზრში და აზროვნებაში არის კიდე დამატებითი განზომილება რეალური ხდომილებისა. კიდე დამატებითი განზომილება რეალური ხდომილებისა. ფიზიკური მოვლენები, ან რეალური მოვლენები ხდება არა მარტო ჩვენ გარე სამყაროში, რომელიც სივრცეში და ობიექტურ დროშია განლაგებული, არამედ გაგების განზომილებაშიც. გაგების განზომილებაში. მოგზავნით.
ამიტომ მე უფრო დაუბრუნდები კონკრეტულ ჩვენ სვლას კონკრეტულ მეთოდს, იმიტომ რომ ახლა რაც მე ვთქვი, ეს არის ასე ვთქვათ, აკადემიური ლაპარაკი, დალაგებული აკადემიური ლაპარაკი. როგორც შეეფერება პროფესორს და თქვენ ისმენთ როგორც მსმენელები, სტუდენტები. მაგრამ ჩვენ ხო სულ სხვანაირი მეთოდი გქონდა არჩეული, უფრო კონკრეტული, რომლისთვის ყოველთვის ეკვივალენტურია რაღაც ემპირიული, ფსიქოლოგიური თქვენი საკუთარი განცდა. და თქვენი სიცოცხლისეული რაღაც საკუთარი პრობლემა. და ეს პრობლემა შეგიძლია ცნოთ იმ ცნებებში და სიტყვებში, რომლებსაც მე ვხმარობ. ამიტომ მე უბრუნდები იმას, რასაც მე ვამბობდი იდეაზე და ისევ ამ მასალით მიუბრუნდები ამ ნამედან აკადემიურ ფორმულებს, რომელიც მე ახლა შეგთავაზებ. მე ვამბობდი, რომ რამის გააზრება და გაგება ან შემეცნება შეიძლება მხოლოდ იდეაში. და ამას ახლა დავაკვირდეთ რა გაგებით ვამბობთ ამას. მე მომყავდა მაგალითი თეატრისა. თეატრი ხო თქვათ ასე გარდან რო შევხედოთ, ეს არის რაღაც კონვენციალურ სივრცეში, ანუ სცენის სივრცეში, რომელიც აბსოლუტურად კონვენციალურია, არაფრიდან არ არის გამომდინარე, რატო უნდა იყოს მოწყობილი ასე, რომ ერთი ნაწილი სივრცეს იყოს განცალკევებული და მას დარბაზი ერქვას და მეორე ნაწილი განცალკევებული და ცოტა ამაღლებული, რომელსაც ერქვას სცენა. და იმ სცენაზე დადის ადამიანები, რაღაცას ამბობენ არ ბუნებრივი ხმით, ასე ჩვენ არ ვლაპარაკობთ. და მოქმედებაც, მოძრაობებიც არაბუნებრივია. ეს არის რაღაც ამავე დროს უცნაური, მაგრამ მაინც ფიზიკური ხდომილება, რომელსაც ჩვენ ვხედავთ. და იმის გაგება, ნუ თქვათ, აღქმა იმისა რა ხდება, იმის გარშემო ამ აღქმას დავარქვევთ შეგრძნებას, ფსიქიურ შეგრძნებას, ან აღქმა როგორც ასეთი ფსიქოლოგიაში ასეთი კატეგორია არის, ან ცნებითი გაგებას, ეს კლასიფიკაციები, რომლის ლოგიკაში არსებობს, ჩვენ ჯერ არ გვაინტერესებს. აღქმა, შენ რომ ვთქვათ, დაინახე ის, რასაც ხედავ. გაიგე ის, რაც გესმის, რაც ისმის, ვთქვათ, უფრო ასე, სწორი. მე ჩვენი აზრი იყო ასეთი, რომ ამის აღქმა გულისხმობს, რომ შენ იცი, რომ ეს თეატრია და გაქვს თეატრალობის ან თეატრის ცნება. მაშინ შენ შეგიძლია შეამჩნიო ის, რაც ხდება. აი როგორც მაგალითად ასეთი კანონი მუშაობს ბევრ რაღაცაში. მაგალითად თქვენ შეგიძლიათ ეს შეშანიშნავთ ესმოდა ჰუმბოლდტს, გერმანულ ფილოსოფოსს და ლინგვისტს. ის ამბობდა, რომ საერთოდ ხობგერა ჟღერადობა ფიზიკური მოვლენაა, მაგრამ ის რომ ეს ენა ანუ გულისხმობს რაღაცას და გაწვდის რაღაც საზრის ან ნიშნულობას, ამას შენ ვერც შეამჩნევ, რომ ეს ხდება, თუ არა გაქვს ენის ცნება. აი მე აქცენტ აყურებდა სიტყვებს. ვერც შეამჩნევ, რომ აი ესეთი მექანიზმი მუშაობს, რომელსაც ქვია ენა. უბრალოდ ეს იქნება თანმიმდევრობა რაღაც ფიზიკური მოვლენების, ფიზიკური
ჟღერადობა, რომელიც შენ შეგიძლია ნებისმიერ გაშიფრო, როგორც მაგალითად თუ ფიზიკური თეორია გაგაჩნია, აიღებ ტალღების სიგრძეს და სიხშირეს და აქედან გამოიყვან, რომ ეს ასე უნდა მოგევლინოს ეს გერა როგორც ფიზიკური მოვლენა. მაგრამ იქ ხომ მუშაობს რაღაცა, იქ ხდება, იქ არის ენა, ან ვიღაცა ენით სარგებლობს და ხდება რაღაცა, რასაც შენ ვერ შეამჩნევ, თუ არ იცი, რომ ეს ენა, ესე იგი, არ გაგაჩნია, შენც არ გაგაჩნია ენა და არ გაქვს მისი ცნება. და თუ ცნება, აი როგორც გააღო კარები და შემოვიდეს შუქი, ხმა, ფორმები, მაშინ ხდება აღქმა. აი მე ამას მინდა მახვილი გაუსვა. პრაქტიკულად ეს ნიშნავს იმას, თუ ასე გავიგეთ, აი როგორც მე ვეცადე გამეგო, ეს ნიშნავს იმას, რომ იდეის პრობლემა იმ გაგებით, როგორც პლატონი ხმარობდა ამას და როგორც ჩვენ ხმარობთ, როგორც ტრადიცია, მოგზაურობ, როგორც ტრადიცია ტერმინის ხმარების, იდეის პრობლემა არის პრობლემა იმისი, რას ვხედავთ, რას ვგრძნობთ, რას ვფიქრობთ, ან შეიძლება ვიფიქროთ, რას ავიქვამთ, იმის მერე, რომ იდეა გვაქვს და მისი მეშვეობით. ეს ხო აი ეს თეატრშიც ხდება, ეს ხო არის სამყარო გარკვეული გრძნობების, გარკვეული ფიქრების, გარკვეული ხატების. ვიმეორებ, რომ დაუკვირდეთ ამას, ყოველთვის ფილოსოფიური სიღრმეები არის რაღაც წვრილმანებში. აი თითქოს წვრილმანი უმნიშვნელო რაღაც სიტყვა, რომელიც უმნიშვნელოდ არის განსხვავებული სხვა სიტყვიდან. მაგრამ მთელი საქმე ფილოსოფიის აი ასეთი წვრილმანებია. აი მაგალითად მე თქვენ უყურებთ ჰამლეტს. თუ არ აფლობთ თქვენ თეატრის კონვენციას, თეატრის იდეას, თეატრის ცნობას და ცნებას, თქვენ არ გექნებათ ჰამლეტის გრძნობები, ფიქრები. ეს არის ყველა, ეს არის შესაძლებელი ფიქრები და შესაძლებელი გრძნობები, შესაძლებელი ჩემთვის მხოლოდ თუ მოხდა და არის იდეა და მისი შერწყმა ყოფიერებასთან. აი ეს ასე არის და იდეა, რომელიც ყოველთვის არის ჩემი მოძრაობაც იმ საგანში, რომელსაც ავიქვავ, მე ვარ ჩართული იმაში, რასაც უყურებ. და მაშინ იქიდან რასაც უყურებ, მოდის ჩემში შესაძლებელი გრძნობები, მე მებადება, შესაძლებელი აზრები, ეს აზრები და არა სხვა აზრები და ასე შემდეგ. თქვათ ასე, რომ პოეზიაში ასე ხდება, თქო სხვათა შორის. როცა ლექსი არსებობს, არსებობს პოეტურობა, როგორც ჩემი განცდა, პოეტურობა იმ რაღაცის, რაც ლექსმა პირველად გახადა პოეტური. რომ არა, ისე იგი არა, როგორც შესაძლებელი წყარო, პოეტური ემოციის. ან მდგომარეობის შემში. სანამ ლექსი არ იყო ასეთი რამე სამყაროში და ბუნებაში. თავისთავად სამყაროში და ბუნებაში არაფერი არ არის, არც ლამაზი, არც ულამაზო, არც პოეტური და არც არაპოეტური.
ასევე მაგალითად საზოგადოებაში ხდება მაგალითად ჩვენ ვამბობთ ხანდახან სამოქალაქო საზოგადოება. რას ნიშნავს სამოქალაქო საზოგადოება აი ამ წრილში, რომელზეც მე ახლა ვლაპარაკობ. აქ მთავარი პუნქტი არის ერთი რამე. ან სამოქალაქო გრძნობა როგორც ორგანო ჩემი ფსიქიკის და ჩემი არსებობის არის ჩემთვის უცხო როგორც ასეთ უცხო უბრალოდ ის კი არა ცუდად მესმის კარგად მესმის უბრალოდ შეიძლება იყოს უცხო აი როგორც უცხოა იმ თქვათ იმ არაბული კომენტატორისთვის, რომელიც თარგმნიდა არისტოტელის ესთეტიკას, რომელიც მე ვიყვებოდი და არ აქვს ცნობა თეატრის, ამიტომ მთელი სამყარო იმ გრძნობების, რომელიც იბადება თეატრულ მოქმედებაში, ბავშვები თამაშობენ ეზოში, მე ვიყვებოდით, ან წერია წიგნში არისტოტელის დალაგებულია არისტოტელის წიგნში, თეორია იმის რა არის ტრაგედია. ტრაგედია ერთი უნიშნელოვანი ფორმაა თეატრის. ეს აბსოლუტურად უცხოა. უცხო. საბჭოთა მოქალაქისთვის იმაში კი არ არის საქმე უფრო ჭკვიანია ან სულელია და ასე შემდეგ. უბრალოდ პრინციპულად უცხოა მოქალაქეობა როგორც შესაძლებელი გზნობა და ადამიანისთვის საერთოდ რაც შესაძლებელია ამითვე თუ პოტენცია შესწევს რომ ეს შესაძლებელი მასში ძალა იყოს ღონე და თუ შესაძლებელია ვიმეორებ ამითვე აუცილებელია იმ გაგებით რომ ამის გარეშე ადამიანს საკუთარი თავი ვერც წარმოუდგენია თუ ეს არ არის მეც არა ვარ და საბჭოთა მოქალაქეს მშვენივრად წარმოუდგენია უმოქალაქეობა რადგან მოქალაქეობა მისთვის არის უცხო გზნობა აი როგორც რა ვიცი მარსიელების გზნობები რომლის ჩემს უბრალოდ უცხოა ან ბაყაყის შინაგანი სამყარო ისე ავიძევით მარსიანელებთან და დაბლა ბაყაყამდე ეს უბრალოდ უცხო ჩემ ყურს ყველაფერს არაფერს არ ეუბნება და ჩემი შესაძლებელი განცდების სიაში არ შედის ეს გზნობა და ხედვა ხედვა რას ვიზახით ახლა ხედვა ისეთი რამე რომ შენ უყურებ სამყაროს ისეც რომელშიც შენი მოქალაქური შეგრძნებით ხარ შესაძლებელი ამ სამყაროში მისი აუცილებელი ნაწილი და შენთვისაც აუცილებელი თუ აი ეს რაც იყო შეიძლება გახდა ახლა შესაძლებლობა და შეძლება ამავე დროს და გახდა ახლა აუცილებლობა რომ შენი თავი ვერ წარმოგიდგენია ამის გარეშე ამიტომ ყველა შენ მოქმედებაში უნდა დამტკიცეს შენი სარკისეული ხატი რომელშიც შეცნობ აი რაც შენი გაკეთებული გიგზავნის სარკევით გიგზავნის შენ ხატს რომელშიც შენ პატივსცემ შენ საკუთარ თავს ეს არის პატივისცემა შენი საკუთარი თავისა აუცილებელი მოთხოვნილება ადამიანისა ამიტომ მაგალითად მე შეიძლება ვთქვა რომ ძველად ამბობდნენ და ხშირად იმეორებენ რომ სქესი და შიმშილი ამოძრავებს კაცობრიობასო მე ვიტყოდი რომ შიმშილი კი არ ამოძრავებს ამოძრავებს შიმშილის ისეთი დაკმაყოფილება რომლის აქტში შენ
ხარ გარკვეულ მიმართებაში შენ საკუთარ თავთან, ისეთში, რომელშიც შენი იდენტიტეტი რეალიზდება, ანუ შენ შეგიძლია განაგრძო შენი საკუთარი თავისადმი პატივისცემა. ხო გასაგებია? სხვანაირი შიმშილი, ან შიმშილი დაკმაყოფილება ჩვენთვის არ არსებობს. ეს გვამოძრავებს. სიყვარულში იგივეა. სექსუალურ სიყვარულში. იგი ჩვენი სექსუალური ორგანოები კი არ არის ძრავები ჩვენი სხეულის და ჩვენი როგორც აღებული, როგორც ფიზიკური სხეული, როგორც გაქანებულია დროში და სივრცეში და მოძრაობს და შფოთს და ასე შემდეგ. არა, ისეთი დაკმაყოფილება ამ სურვილისა, რომელშიც აღდგება და გაგრძელდება ჩემი საკუთარ თავთან, ჩემი საკუთარი თავის ხატთან შერწყმა. ხატში იმის, რომელშიც არსებობს მყარე გრადი პატივისცემა საკუთარი თავის. და პირიქით სხვათა შორის, რაცა არ არსებობს პატივისცემა საკუთარი თავისა, იქ არ არსებობს მთელი სამყარო შეიძლება არ არსებობდეს. სხვათა შორის ასეთი დასკვნა გააკეთა, მაპატივეთ რომ მე დავხვდი ვარას ერთ სფეროდან მეორე სფეროში, ხან თეატრი, ხან სოციალური მოვლენები, მაგრამ ეს არის ჩვენი ფილოსოფოსების მეთოდი, როგორ ვაზროვნებთ. იმიტომ რომ მე შემიძლია ვთქვა, რომ ფილოსოფია არის ყოველთვის ლაპარაკი ერთი და იგივეზე და ერთი და იგივისა თქმა იმ ერთი და იგივეზე. არსებობს ასეთი ეპიზოდი ფილოსოფიის ისტორიაში, ერთი მეგობარი სოფისტი სოკრატეს მეგობარი, სოფისტები ხო ისეთი განათლებო ხალხი და დადიოდნენ სხვა ქვეყნებში და სწავლობდნენ რაღაცას და მოჰქონდათ ეს სიბრძნე, ეს ინფორმაცია სხვა ქვეყნებზე, სხვა ხალხებზე, სხვა სამყაროებზე. ძალიან ცნობის მოყვარე ხალხია სოფისტები, როგორც წესი, როგორც უნდა იყოს ინტელიგენცია, თუ გავანსხავებთ ინტელიგენცია ფილოსოფოსგან. ისე ენანებდეს. ხო და ეს ხალხი ეგვიპტეში ან ინდოეთში იყო წასული, ათეული წელიწადმა განვლო და დაბრუნდა ათენში და ხედავს ისევ ქუჩის კუთხეში, სადაც იდგა უკვე 10 წლის წინ დგას სოკრატე, რომელიც სხვათა შორის არ მოგზაურობდა, მე კანტმა გაემეორა იგივე უძრაობა, არ მოძრაობდა, სულ თავისი არ დაუტოვია თავისი მშობლიური ქალაქი, მხოლოდ როცა ორჯერ იყო გაწმული ჯარში და შეასრულა თავისი მოვალეობა ომში, იბრძოლა სოკრატე. და სხვათა შორის ასეთ ისტორიულ ანეკდოტებში მასზე არსებობს ასეთი ცნობა, რომ ის სოკრატეს შეეძლო 24 საათი უძრავად გარიყო და ეფიქრა რაღაც ქუჩაში, ეფიქრა რაღაცას. ასეთ რაღაცებს აღწევენ ხოლმე იოგები, მაგრამ სოკრატეზე არ არის ცნობილი, რომ ის იოგა ყოფილიყო. და ხედავს სოკრატე დგას. და შეუბნეო, კაცო, შენ ისევ აქ ხარ? ხო, უთხრა სოკრატე. ისევ აქ? და ვლაპარაკობ ისევ იმაზე, რაზეც ვლაპარაკობ. ხო და აი დღეს უკვე რა დღეა და სადა ვარ, სად ათენი და სად თბილისი. ალბათ ფილოსოფია ერთი აქტია, უსასრულო აქტი და სრულდება. ხო და ამიტომ მე მეუბრუნდები მაგალითს, რომლის მოყვანა მინდოდა უკვე სოციალურ სფეროში, ან ბედის წერითი ისტორიულ სფეროში.
ვასილი როზანოვი სიკვდილის წერდა, სიკვდილის წინ მე მგონი გითხარით და წერდა წიგნს კვდებოდა შიმშილით და სიცივით სათაურად ქვია ამ საუკუნის აპოკალიფსი. ანუ შეიძლება სხვა ვარიანტში რუსული აპოკალიფსი. ერთ-ერთი მთავარი თემა ამ წიგნის არის კონსტატაცია იმ განმეორადები ფენომენისა, რომელიც არის ის, რასაც როზანოვის სიტყვებით, რომ ვთქვათ, ის რუსი ადამიანი არსებს პატივს საკუთარ თავს. და ადამიანი, ვინც არსებს პატივს საკუთარ თავს, არავის სხვასაც არსებს პატივს. თავისთავადი აქსიომაა. არსებს საკუთარ თავს პატივს, იმიტომ რომ არ უშრომია შინაგანი შრომით. არ დაუმუშავებია საკუთარი ნიადაგი საკუთარი სულისა, ისე რომ ეს შუქი თეორი შემოსულიყო. და იმდენად არსებს პატივს საკუთარ თავს, რომ ყოველთვის შველას და ან რამის შექმნას და გაკეთებას ელოდება გარედან, სხვისგან. ესე იგი, ეს ერთ-ერთი მთავარი რუსული ცხოვრების, რუსული რეალობის მექანიზმი, რომელიც არის ჩამოკიდება ადამიანის ყოველთვის სხვის ან კეთილ ნებაზე, ან ავნებაზე. ავი ნება შეიძლება რაღაცნაირად მოთაფლო ვთქვათ და მთელი შენი ცხოვრება ეს მოთაფლოა ამ ავი ინსტანციის, რასაც ბლოკი ეძახდა სტიქია და შენ იშლები ამ სტიქიაში და ეს დაშლა იყო მაგალითად მოძრავი მექანიზმი ფსიქოლოგიური განსაკუთრებით როზანოვის მერე უკვე 20-ან და 30-ან წლებში. ასე იგი, რუსეთს არ უშველა ამ როზანოვის ანალიზმა, მედიკურმა ანალიზმა. იყო შემდეგი მექანიზმი, მე ვიტყოდი, ბრალის და თვითგამართლების მექანიზმი, რომელიც აღმოცენება ისეთ ადამიანში, რომელიც საკუთარ თავს არ ასცემს პატიმს, რადგან არ უცდია და არ აქვს გამოცდილება და ცოდნა თავისუფლებისა. და სინამდვილეში პატივს შენ გიძლია სცემ მხოლოდ სახეს შენში. აი როგორც ღმერთი იმდენად საპატივსაცემოა, იმის კანონი მისი, რამდენად ეს კანონი სახეა. და ასევე შენი საკუთარი თავი. და ეს სახე არა გაქვს. და ეს მიმეორებ ეს სახე არის კრისტალიზაცია გამოცდილების თავისუფლების გამოცდილებისა. თავისუფლების ცოდნისა. ანუ თავისუფლების გემოსი აი იმ გაგებით, რომელიც მე გეუბნებოდი. ან თავისუფლება უცხოა ჩემი სულისთვის, ან ჩემი შესაძლებელი განცდა. თავისთავად ბუნებრივად, ნატურალურად. ასეთი თვისება არ არსებობს, რომ ის შეგვიძლია მიანიჭო ზაგანს. ან არსებობს შენთვის თავისუფლების სამყარო. ის განცდები, რომელიც შენი შესაძლებელობაა, თუ გაგაჩია ცნება თავისუფლებისა, ანუ იდეა თავისუფლებისა. და ცნება, რა თქმა უნდა, თქვენ გესმით, რომ მე არალოგიკურ ცნებებზე ვლაპარაკობ. ცნება როგორც იდეა თავისუფლების. და როცა შენთვის უცხოა თავისუფლება, რა თქმა უნდა, სახე არა გაქვს, რა თქმა უნდა, პატივისცემას საკუთარ თავს არსემ, ყოველთვის შენთვის ყველაფერი დამოკიდებულია
სხვაზე, სხვისგან ელოდები, გარედან ელოდები რაღაცას და მაშინ მაგალითად მე გეტყვით უბრალოდ ფრაზას და ვიმეორებ, რომ ფილოსოფია, გაგება რაღაცის, ყოველთვის არის გაგება სიმპტომატურ წვრილ მანში. არის საშუალება, ნიჭი დაინახო სტრუქტურა რაღაც საერთო დეტალის მიღმა. აი მაგალითად ბლეიკის ლექსი მე ქართულ თარგმანში არ ვიცი, ხო ისი მხოლოდ რუსულ თარგმანში. არ შეხვედრი უბრალოდ ქართული თარგმანი. И видеть небо в чашечке листка. Ესე იგი პატარა ყვავილის ფოთოლში დაინახო ცა. მთელი კოსმოსი, სამყარო. და ასეთი ცა და პლატონი დაზინებდა ხოლმე აი ამ თვისებაზე ამბობდა, რომ ეს არის ღმერთის საჩუქარი ნიჭი ცნო ერთი მრავალში. ცნო ერთი მრავალში. და მრავალი სულ განსხვავებულია. მაშინ ხედავ, შეგიძლიათ დაინახო ერთი. და თან ეს ერთი ჩანს ყოველთვის წვრილმანიდან. აი მაგალითად წვრილმანი, რომელშიც მთელი სტრუქტურა, რომელზეც მე ვლაპარაკობ, ჩანს. სტალინ ჩემი ბრალი არ არის. აი მთელი ეს სტრუქტურა, ამ ფსიქიური სტრუქტურა ადამიანებისა, რომელიც სტალინის სახელით კვდებოდა, სტალინს გაუმარჯოს იზახდა, როგორც მას აკლავდნენ, ან სტალინს შეხედავდა რაღაც ინსტანციას, რომელშიც თუ დროულად და შესაწყვის ადგილას, ისე რომ კაი გუნებაზე იყოს თვითონ. და კარგად ამორჩეული სიტყვის ეტყვი რამის ის გაიგებს, რომ შენ ხარ არაფერი ბრალი არ მიგიძღვის. ხარ სუფთა, არაფერი დაგიშავებია. დანაშაული არა გაკ. ამ დანაშაულის მოხსნით, ამ დანაშაულის მოხსნის სტრუქტურაში ცხოვრობდა და იღუპებოდა ფსიქოლოგიურად და პიროვნულად და მე ფიზიკურადაც რამდენი მილიონი 20-იან და 30-იან წლებში. ეს იყო რბენა, უსასრულო რბენა ამ მოძებნის ინსტანციის, ყოველთვის გარე ინსტანციის, რომელშიც დროზე და ისე რომ ადგილო არ იყოს, იტყვი კარგად ამორჩიულ სიტყვას, მაგრამ ვერადოს ვერ ამოარჩევ სიტყვას. ადგილი ყოველთვის უადგილოა და დრო ყოველთვის უდროა. აი როგორც სიყვარულში თუ რამე გატყდა სიყვარულში. ყოველთვის იქნება რომ მომზადებული ფრაზები არადროს არ ითქმის მაშინ, როცა ის სტრატეგიული მომენტია, როცა ეს სპაიმანია, რომელსაც მოამზადეს შენი ფრაზები და შინაგან დიალოგში, თეატრალურში გაითამაშე ეგ სცენა და ყველაფერი უკვე მოძებნე ეს სიტყვები, რატომღაც ან იმას ასოეთ ამ დროს ეძინება, ან რაღაცა ამ დროს სწორედ ხდება, ყოველთვის უადგილოა და არ გადის. და რაღაცა და რჩება მხოლოდ ერთი რამე მოდმივია, თვით დანგრევა. თვით დანგრევა. რომელიც იყო თითქმის კოსმიური ძალა აი ამ თელ ამ უზარმაზარ სივრცეში. რუსეთის სივრცეში. აქ დაღუპულის რიცხვები და ფორმა, რომელშიც ეს მოხდა ეს სიკვდილი, ვერ აიხსნება ვერავით არის ბოროტიც სახელმწიფოებრივი მიზან შეწონილობით. არ აიხსნება. თუ არ დაუმატეთ ჩვენი გაგებით, არ დაუმატეთ ასეთი მექანიზმების ჩვენ მიერ წვრეთვა და დანახვა და არ დაუმატეთ ახსახსნელად იმისი რა ხდებოდა და რა მოხდა.
ახლა ხედავთ როგორ სად გავდივართ. პოეზია, სახელმწიფო, საზოგადოება და მოყოს მაგალითები, ეს ნიშნავს იმას, რომ არ ვემორჩილები დისციპლინარულ დაყოფას ამ დარგების, საზოგადოება, სახელმწიფო, პოეზია, ფსიქოლოგია და ასე შემდეგ, არამედ მივყვებით ჩვენ პრობლემას, რომელიც პრობლემაა, რა თქმა უნდა, ვიმეორებ, ჩართვა აზროვნებისა, აზრისა თვით რეალურ ხდომილებაში. და ჩვენი მიმართება ისეთ მოვლენად, რომელიც ჩართულია უკვე, ან არ არის ჩართული აზრი, ანუ განზომილება თავისუფლების და აზროვნებისა. კარგი. თუ ეს ასეა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ შემდეგი, რომ ასეთ სფეროში, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, პოზიტიური კანონები შეუძლებელია. ესე იგი, აზროვნების მიმართ, თუ აზროვნება ასეთია, როგორც ჩვენ ვამბობთ, არ შეიძლება ფორმულირებული იქნეს არც ერთი პოზიტიური კანონი. რადგან საგანი, ანუ მექანიზმი აზროვნებისა არ არსებობს. ანუ სხვანაირად ვთქვათ, მექანიზმი აზროვნების როგორც საგანი, როგორც ნივთი არ არსებობს. რატო? და ჩვენ პრაქტიკულად რა დავინახეთ? დავინახეთ, რომ რაღაცა ხდება, რაც არის აზროვნება და აზროვნების შედეგი, იმის დამიხედვით, თუ ხდება ადამიანში არჩევანი, გადაწყვეტილება. იდეა შეიცავს ამასაც. იდეა ყოველთვის სხვა რაღაცეების გარდა, კრისტალიზაცია არის გადაწყვეტილების, არჩევნის. ამ გადაწყვეტილებით შენ წყვეთ საკუთარ თავს და სამყაროს. ვიმეორებ, შენ წყვეთ საკუთარ თავს და სამყაროს. ამ გაგებით მაგალითად გზნობა, სამოქალაქო გზნობა არის არჩევანი. და ამ არჩევანში ყალიბდები შენ როგორც გადაწყვეტილი ხარ როგორც მოქალაქე, მოქალაქური გზნობაში შესაძლებლობაა შენი ღონისა და გადაწყვეტილია რა? მოქალაქური სამყარო. ან სამოქალაქო საზოგადოება თქვა. ჩვენ ჩვენ ემპირიულად შეგვიძლია ავწეროთ საქართველოს როგორც ქვეყანას, რომელშიც არ არსებობს სამოქალაქო საზოგადოება. ახლა მოვუბრუნოთ ახლა როგორ ავწეროთ აზროვნება? თუ ის არის რაღაცა კონკრეტული, რომელსაც სახე აქვს და რომლის აღწერა შეიძლება, მხოლოდ იმის მერე როგორ გადაწყდა შენი საკუთარი თავი და შენი სამყარო. მანამდე შენ ვერაფერს ვერ იტყვი აზროვნებაზე. ვერაფერ პოზიტიურ კანონს ვერ დააფორმულებ. იმიტომ რა პოზიტიურ კანონი შეიძლება ილაპარაკოს, თუ რაღაც აზრისეული მდგომარეობა ან გზნობა მაგალითად არის უცხო რაღაც საგნისთვის, სუბიექტისთვის, ადამიანისთვის, რომელიც აღწერას შენ დააპირე. და გინდა ამ აღწერაში დააფიქსირო რაღაც კანონები, რომლის მიხედვით ხდება აი არსების იმ სუბიექტის აზროვნება და საქციელება. შეუძლებელია. შეუძლებელია, სანამ ვერ გაიგებ რა ხდებოდა, ან რა ხდება ამ გადაწყვეტილებების არჩევნის განზომილებაში. რომლის მერე გვაქვს ფიქსირებული თვისებები აზროვნებისა, ადამიანისა და ასე შემდეგ. აი, ევროპული ადამიანი შეიძლება თვისებებრივ აღიწეროს როგორც მოქალაქური, სამოქალაქო გზნობების მქონე. ხოლოდ
გეუბნებით, რომ ამის პირობა არის განზომილება, სადაც ის ჩამოყალიბდა როგორც მოქალაქე და ამითვე გადაწყვიტა თავისი საზოგადოება ობიექტური მთელი გადაწყვიტა როგორც სამოქალაქო მთელი. ისე იგი ესეთი მთელი, რომელიც თავის კანონების მიხედვით შეიცავს იმ ადამიანსვე, რომელიც ასე უყურებს ამ საზოგადოებას. ნუ თქვენ თუ ზოგს ალბათ თქვენ ფიზიკური განათლებაც გაქვს ფიზიკაში და იცით ალბათ რომ თანამედროვე ფიზიკაში ვწობენ ახლა აგერ წოდებულ ანთროპულ პრინციპზე. ნუ თქვათ რომ თვითონ ფიზიკური სამყარო უნდა იყოს ისეთი კონსტანტები გააჩნდეს და პროპორციები ამ კონსტანტების შორის, რომ შეიძლებოდეს ამ შესაძლებელი იყოს ამ სამყაროში ასეთი მოვლენა, როგორც არის სიცოცხლე და ადამიანი და მისი ცნობიერება. ამას ვეძახიან ანთროპულ პრინციპს. სინამდვილეში ეგ არის უბრალოდ არც ისე ღრმა და ზუსტი კალკა იმისა, რასაც ფილოსოფიაში ამბობენ უკვე კაი 2000 წელიწადია. ეს არის ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტალური პრობლემა ფილოსოფიაში. და მაგალითად კანტის ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტალიზმი სხვა არ იყო გარდა აი ამ პრინციპის, რომელიც ახლა ფიზიკაში ქვია ანთროპული პრინციპი. მაგრამ ვიმეორებ. ნუ ასევე ასეთივე სტრუქტურა გააჩნია, რომელიც მაგალითია აი ამ ტრანსცენდენტალური პრინციპის, ანუ იდეის პრინციპის. ასეთივე სტრუქტურა გააჩნია ისტორიას. უცნაური არსებობს კანონი. ერთ იმაში პატარა ნაშრომში ისტორიაზე საყოველთაო რაღაც ისტორიის სქემა კანტთან არსებობს ეს საინტერესო ფრაზა. აღწეროთ ახლა სინამდვილე ან სამყარო და შევხედოთ შეძლებს თუ ეს ასე აღწერილი სამყარო შვას ის ადამიანი, რომელიც შეძლებს ამ სამყაროს აღწერას. აი ახლა ინტრიეთ თავი ასეთ ფორმულაზე. მაგრამ ეს ასეთი პროდუქტულია ყო. შეიძლება თქვენს ვერ გავიგოთ, მაგრამ რაღაცას გავიგებთ თუ ვიმტრებთ თავს ასეთ ფორმულებზე. ვიმეორებთ, აი აღწეროთ ახლა სამყარო და ნახოთ თუ ასე აღწერილ სამყაროს შეუძლიან შვას სუბიექტი ამ სამყაროს აღწერის შემძლე. ეს ნიშნავს იმას, რომ პარადოქსალურად ისტორია იწყება იქ, სადაც იწყება აღწერა ისტორიის. მანამდე არ არსებობს ისტორია, ეს რაღაც სხვა არის, არა ისტორია. ვიმეორებ, კანონი და სტრუქტურა ასეთია. კაი განვაგრძოთ. ესე იგი მე ვამბობდი, რომ ეს გაგების აქტები, ეს წარმოსახვითი ხატები, ანუ სიმბოლოები, რომელშიც ყოველთვის არის აღნიშნული არა მარტო ნივთი, რომელიც ან ხდომილება, რომელიც გარე სამყაროშია, არამედ თვითონ ადამიანის სახე ისეთი, რომ მიგვითითებს იმაზე რა არის ჩვენში შესასრულებელი და რის შესრულება ჩვენ ძალუძს და შეგვიძლიან.
შეგვიძლიან მოქალაქეობა თუ არა. ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ მოქალაქეობა ცნება კი არ არის, ან მენტალური მდგომარეობა. ეს არის იდეის წიაღში დაბადებული ჩვენი ღონე, ძალა. აი ცოდნა როგორც ძალა, ანუ ღონე. ანუ ისეთი წარმოდგენა, რომელიც ან ისეთი საშუალება აზრის და წარმოდგენისა, ისეთი, რომ ამ საშუალებას ძალუც თავი გადაიყვანოს რეალურ მდგომარეობაში. ორმაგ ესე იგი, ჩვენ ასე ვთქვათ, ტავტოლოგიურად შეგვიძლია ვთქვათ, ეს არის პოტენცირებული შესაძლებლობა. ან პოტენცირებული ვირტუალობა. თუ ლათინური ტერმინი ვიხმარეთ. და ეს ახდენს დროის და სივრცის შესქელებას. ამ გაგებით არც ერთი წერტილი დროის და სივრცის არ არის სავსე, ყოველთვის აქვს სარეელი ადგილი იმისთვის, რომ იქ მოხდეს ადამიანის თანდასწრება, მონაწილეობა იმაში, რაც რეალურად ხდება. ვთქვათ, იგივე სამოქალაქო საზოგადოება არის გამოვლენა იმ ფაქტის, რომ თვით ინდივიდები არიან მოქალაქეები. და მათი საკუთარი რეფლექსიური ხატი ჩართულია იმაში, რას აკეთებენ. გაკეთებული უმოწმებს ადამიანს, რომ ის შესრულდა როგორც მოქალაქე. ან გაკეთებული არ არის მისაღები და არ უნდა გაკეთდეს იმ შემთხვევაში, თუ არ უმოწმებს გამკეთებელს იმას, რომ გამკეთებელი მოქალაქეა. აი ადამიანი უნდა სრულდებოდეს როგორც აი ეს ხატი იმაში, რას აკეთებს. აი როგორც სიყვარულის აქტი უაზრო ადამიანისთვის თუ ფიზიკურ აქტის შესრულებასთან ერთად არ სრულდება აი ეს მიმართება, რომელზეც მე ლაპარაკობ. პრაქტიკულად ეს არის აზროვნების სფეროში განზოგადებული, ანუ ზოგადი ფარდობითი პრინციპი, რომელიც მე-20 საუკუნეში ჩვენ დავინახეთ ფიზიკურ თეორიებში, მაგალითად აინშტაინის თეორიაში. შენამდვილეში ეს იმდენად სამყაროს გაგება კი არ იყო, რამდენად ამოქაჩვა იყო იმ პოტენციების, რაც ღრმად ჩადებულია ჩვენ ცნობიერებაში და მის ფუნდამენტალურ სტრუქტურებში და თვისებებში. ახლა ჩვენ მე მინდა მაგალითად მე მოგიყვანოთ ერის პრობლემა და ამიტომ მე მჭირდება ერთი სულა გავაკეთო. რომელიც თითქოს არ არის დაკავშირებული ამ პრობლემასთან, სინამდვილეში, სიღრმეში იგივეა აი გაგებით, პლატონის გაგებით, როგორც მე გეუბნეულით, რომ ფილოსოფიური აზროვნება, ან აზროვნება აზროვნებაზე ყოველთვის არის აზროვნება წვრილმანზე და ისეთ წვრილმანზე, რომელშიც ჩანს ერთი. მრავალში ერთის დანახვა. მე ვამბობდი, რომ შეუძლებელია თეორია აზროვნების, რადგან მე ვამბობდი, რომ პოზიტიური კანონი, ფორმულება შეუძლებელია ამ სფეროში. სადაც მონაწილეობს ის, როგორ გადაწყვეტს ადამიანი საკუთარ თავს და ამით გადაწყვეტს თავის სამყაროს.
თქვათ ასე მაგალითად მე პატარა მაგალითს მოგიყვანთ ასეთი იმისი რომ მე პრაქტიკულად ვამბობ რომ აზროვნება არ არის საგანი რაიმე შესაძლებელი თეორიისა თუ თეორიაში ჩვენ გულისხმობთ ისეთ აღწერას რომლისთვისაც არსებობს უკვე აღწერის აქტის მიღმა არსებობს საგნები ნივთები რომლის არიან ჩამოყალიბებული შესრულებული საკუთარ თავში და მათი აღწერა თეორიული აღწერა ან თეორიული გაგება ხდება არის შემთხვევები როცა ასეთი საგანი არ არსებობს საერთოდ მაგრამ აზროვნება მაინც ხდება მაგალითად ასეთი შემთხვევა თეორიული საგნის არ არსებობის არის ფსიქოანალიზი ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ ფსიქოანალიზი ისე რომ ფსიქოანალიზი არის თეორია რომლის გვაძლევს სურათს აღწერას იმისი რაც იმალება ჩვენ ქვე ცნობიერში აი რაღაც ნატურალურად არსებობს რაღაც საგნები ფსიქიური საგნები რომლის წდომა შეიძლება თეორიაში და ეს საგნები არსებობდა როცა თეორია შეიქმნა შეიძლება ინვენტარი ამ საგნების სინამდვილეში ფსიქოანალიზში ჩვენ კი არ ვიგებთ თეორიიდან დამოუკიდებლივ არსებულ საგანს არამედ თეორიული მოქმედება არის მოქმედება რომელიც ქმნის პირობებს იმისა რომ მოხდეს ახალი ცნობიერებისეული განცდა ან experience გამოცდილება რომელიც დაბადავს რაღაცას სხვას ვიმეორებ ეს ნიშნავს იმას რომ ეს თეორიული ცნებები არის ოპერაციონალური ცნებები არის თეორია არის აქ თვით თეორიის ოპერატორების აღწერა და არა საგნების ნომენკლატურა რომელიც შესაძლებელია ფსიქოანალიზი ქმნის პირობებს და თავის თეორიაში ამ პირობებს აღწერს პირობებს რომელიც შეიძლება მოხდეს ახალი განცდა რომელიც ამ თეორიის გარეშე არ მოხდებოდა და თუ მოხდა განცდა ის შლის იმას რაც იყო შლის როგორც წყალში იშლება რაღაცა შლის და ხდება გვევლინება რაღაც ახალი გაგება და ახალი ფსიქოლოგიური მდგომარეობა და ის რაც უნდა ყოფილიყო საგანი თეორიის გაქ აღარ არის და უაზროა ჩამოთვლა იმისი რაც ვითომ იყო არ იყო არაფერი ან ვერ გავიგეთ ვერადროს რა იყო აქ თეორია არის უფრო ინსტრუმენტი სხვა რეჟიმში გადაყვანის ჩვენი ცნობიერი ან შინაგანი ცნობიერი ცხოვრების სიცოცხლის ასეთივე მაგალითად ამბობდნენ ბუდისტები ამბობდნენ ასე რომ თუ ჩვენ ტივით გადავედით მდინარეზე და მეორე ნაპირზე ვართ მხოლოდ იდიოტს შეუძლია ეს ტივი ათრიოს მერე როცა უკვე მეორე ნაპირას დადის ათრიოს უკან ან ვინგიშტეინი მე-20 საუკუნეში მე ბუდა ეს 2000 წლის წინ არის და ახლა მე-20 საუკუნეში ამ იმეორებდა ამას ვინგიშტეინი რომ თუ ჩვენ კიბით ავედით მაღლა რომელაც სართულს კიბის ხوار შევატრიებთ იქსაც ავედით კიბე შეგვიძლია გადავაგდოთ
აი ამ შემთხვევაში ეს რასაც ვეძახი ჩვენ თეორიას არის ასეთი კიბე. არის ასეთი კიბე. ჩვენ რადგან ვამბობთ რომ აქ პოზიტიური კანონების საშუალება ჩვენ არ გაგვაჩნია. ამიტომ ჩვენ აზროვნებაზე ვლაპარაკობთ რომ აზროვნება არ არის რაღაც თვისებების ნომენკლატურა, ასეთი თვისებების რომელიც გააჩნდეს გარკვეულ საგანს, რომელსაც ქვია სუბიექტი. ხო, ობიექტი რაღაც საგანია. ასევე თვითონ არის სუბიექტი, რომელიც ასევე საგანია და საგნის სამყაროში ზემოქმედება ამ საგანზე, რომელიც გარკვეული თვისებები აქვს, თქვათ, გზნობიარობა, აღთქმის უნარი, აზროვნების უნარი, ამ ზემოქმედების შედეგად ხდება ჩამოყალიბება რაღაც ხატების, წარმოდგენების, ცოდნის და ასე შემდეგ. არა, ეს არ არის. ამიტომ სინამდვილეში ჩვენ უნდა ვიხმაროთ ტერმინი ასეთი აზროვნების ბუნება რომელიც ნიშნავს რა თქმა უნდა მაშინ ისტორიულ სხეულს არა პოზიტიურ მატერიალურ სხეულს, ისტორიულ სხეულს და ნიშნავს რომ ჩვენ რასაც ვამბობთ აზროვნებაზე ან თეორიაზე ეს არის მეტა თეორიული მტკიცება გამოთქმა ამ გაგებით ფროიდი ლაპარაკობდა მეტაფსიქოლოგიაზე და არაფსიქოლოგიაზე მაგალითად აი ეს აღწერები რაც არის ფსიქოანალიტიკური აპარატის შიგნით არის მეტატეორიული აღწერები და არა აღწერები იმ თვისებებისა რომელიც შეიძლება გააჩნდეს საგანს სუბიექტის ხო გარკვეული საგანია თვისებების მქონე ვიმეორებ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ აზროვნებაზე ჩვენ თვისებებზე არ ვლაპარაკობთ და როცა ვლაპარაკობთ თეორიაზე ვლაპარაკობთ აზროვნების თეორიაზე ვლაპარაკობთ თეორიაზე რომელიც არის მეტა თეორია და ახლა ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ ერთი საინტერესო რამ აი კანონები ხო კანონები აზროვნებისა ან სამყაროს ფსიქოლოგიური კანონები და ასე შემდეგ რა არის კანონი კანონი არის აუცილებელი მიმართება ბუნებიდან გამომდინარე ბუნება რა არის ბუნება არის ის რაც ჩამოყალიბდა გადაწყვეტილების და არჩევნის განზომილებაში. როგორ გადავწყვეტით ჩემი თავი და ამით სამყარო, რომელშიც შესაძლებელია გარკვეული გრძნობები და გარკვეული ფიქრები. ჰამლეტის ფიქრები შესაძლებელია ისეთ სამყაროში, რომელშიც დაიწერა გამლეტი. სანამ გამლეტი არ დაიწერა, წარმოუდგენელია და არ არის არავითარ ცნებებში ანალიტიკურად ჩაწერილი გამლეტური შეგრძნებები და ფიქრები. გამლეტი ნიშნავს გამლეტის სამყაროს. ისეთ სამყაროს, რასაც შესაძლებელია ადამიანმა იგრძნოს ის, იფიქროს ის და ასე შემდეგ, რაც რისკარიც ვთქვათ, ასე გაიღო ჰამლეტის ეული აღწერით და იმ შესქელებით გრძნობადი სივრცისა და დროისა, რომელიც მოახდინა ამ აღწერამ. კარგი. კანონები არის ის აუცილებელი მიმართებანი გამომდინარე ბუნებიდან. ბუნება ჩამოყალიბდა. აი ასე გავაკეთე. თქვათ, მაგალითად,
და ასე გავაკეთე და სხვა არაფერია გრძნობებს და ტოლებს არავით არ მნიშვნელობა არ აქვს. ნუ მაგალითად მე მომყავდა მაგალითი იმისა, რომ როგორც შეიკრიბნენ ჩვენი ჟურნალისტები და მოინდომეს ჟურნალისტის ეთიკური კოდექსის შექმნა. მე გეუბნეულით, რომ აქ არაზროვნება არის ჩართული, მაგრამ მე როგორც ფიზიკაში მდგომარეობა და არის ცნება მდგომარეობის, ხო? ახლა მაპატიეს ცოტა რთულად მივდივარ. ასევე მდგომარეობა არის არარსება მდგომარეობისა. ეს მდგომარეობაა. მე მეორებ ფიზიკაში არის მდგომარეობა. ასეთივე მდგომარეობა არის მდგომარეობის არარსებობა. ასევე აზროვნებაში აზრი და არა აზრი ორივე არის მდგომარეობა. ჟურნალისტის მოქმედებაში არ არის აზრი, მაგრამ ეს მდგომარეობაა შექმნილი. თვითონ შექმნეს მდგომარეობა. რა მდგომარეობა? მე ვამბობდი, რომ თუ იმას, რაც არის ყოველთვის საკუთარი თავის ჩამოყალიბების შედეგი, აი იმ განზომილებაში, რომელიც მე გეუბნები, რომელიც მე დავარქი გაგების ძალისხმების განზომილება, რომელიც არის კერძო. ნუ, იმიტომ რომ ასე გავაკეთეთ და კერძოა. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ამის ბუნება გავითვალისწინოთ, არ გავითვალისწინოთ. ასეა. აი, რას ნიშნავს ბუნება? თავის ბუნებით, აი ეს ასეა. რომ სინდისის შეგრძნება და სინდისის მიხედვით მოქმედება არის კერძო. არ არსებობს მექანიზმი სინდისის და ამიტომ არ არსებობს პოზიტიური კანონის სინდისის, რომლის ფორმულირება შეიძლებოდეს, ხო? ეს ასეა. და რადგან ასეა, თუ მე მინდა საჯარო ფორმულაში გადავიყვანო ის, რაც ბუნების მიხედვით კერძოა, მაშინ კანონის ფორმას მიიღებს არა ნივთი, არა ბუნება სინდისის ამ შემთხვევაში. სინდისი როგორც ასეთი, როგორც იტყოდა სოკრატე, ახლა ჩვენ გავიგებთ რას ნიშნავს ეს ტერმინი. არამედ მიიღებს არა ნივთი, როგორც ასეთი, არამედ მისი ნიშანი. დაკანონდება. და აქედან მოდის მთელი ეს ფანტომური, ქიმერიული საბჭოთა სამყარო. ნიშნებისა, ნიშანისა. მე ვანიშნებ გარკვეული დაწესებული ნიშნით, რომ მე სინდისი გამაჩნია. რომ მე ეთიკური ვარ. აი რას მოითხოვს ეთიკური კოდექსი სინამდვილეში. და რას გრძნობენ ისინი, ვიც ამას ქმნიან? რადგან შემიძლია მითხრათ, რომ ვიღაცამ მითხრას, რომ კაცო, სინდისი მარტო აზროვნების საქმე ხო არ არის, ხო ჩვენ სხვა საშუალებას გაგვიჩნია ამ ცდომისა, მაგალითად გრძნობა. ხო შეიძლება ისინი ამის მიერ გრძნობდნენ სინდისს? არა. არავით არის მნიშვნელობა, ამას არ აქვს. რაც ჩადე, ის ამოვა. და მე თქვა, რომ მე ვგრძნობდი ამას, ეს არ არის არგუმენტი. იმიტომ რომ რამდენად ჩვენი რეალური გრძნობები, რომელიც რაღაცა ჩვენი ფსიქოლოგიური სიცხადეა, სინამდვილეში ჩავარდნილია რაღაც ისეთ მაგნიტურ ველებში და მექანიზმებში, აი როგორც მაგალითად თავის საკუთარის თავის გამართლება. ეს ხო სინდისიერი ადამიანის საქციელია. იმას უეჭველად ფიზიკურად, ან ფსიქიკურად გააჩნია, რა თქმა უნდა, სინდისის გრძნობები. მაგრამ ეს ყველაფერი უსინდისო სამყაროშია. და ამიტომ მე ჩვენ რაღაცეში ვთქვათ, რომ გარდა ასეთი საშუალებები, როგორც აზროვნება, ჩვენ კიდე ხო გრძნობები არსებობენ, გრძნობებით შეიძლება წვდომა და გაგება. არა, რაც ჩადე,
ის ამოვა, იმაზე მეტი არ ამოვა. რა არის ჩადებული? რადგან ბუნება ასეთი რაღაცების, როგორც სინდისია, ჩვენ მაგალითში, კერძოა და შენ გადაყავს ის, რაც ბუნებით კერძოა, იმდენად არაზროვნებ, მაგრამ არაზროვნება მდგომარეობა, ამ მდგომარეობაში შენ გადაყავს ის, რაც ბუნებით კერძოა, გადაყავს საჯარო ფორმულაში, მაშინ შენ ნივთის მაგივრად გექნება ნიშნები. და არაფერი უგულვყოფელი ამით, არაფერი მნიშვნელობა არ აქვს იმით, რომ შენ ფსიქოლოგიურად განიცდი სინდისის გზნობას და სხვა ეთიკურ გზნობებს. ეს განცდა მაშინ იმის მიხედვით, თუ ანალიზი გავაკეთეთ, რა ხდება სინამდვილეში, განცდა არის იმიტაცია გზნობების და სხვა არაფერი. კარგი. ჩვენ ახლა ხედავთ, რომ აქ მოქმედებენ კანონები. აი მე დავარკვე. ეს 100-ია და გამოვა ის, რამდენიც ჩავდეთ. სხვა არაფერი. ან ჩავდეთ კერძოება. კერძო ბუნება ამის. ან დარღვევა ამ კერძოების, რომელიც უგულვებელყოფა, რომელიც ასევე მდგომარეობა. აი, რამდენი ჩავდეთ, რაც ჩავდეთ, ის იქნება. და არ შეიძლება მე მივუთითოთ იმაში, რაც ვკითხულობ ჩვენ ცნებებში, ნიშნებში და არ შეგვიძლია მივუთითოთ იმას, რაც ვკითხულობთ გზნობებში. მივემეორებ, არ შეიძლება მივუთითოთ იმას, რაც ვკითხულობთ ცნებებში, აი მაგალითად, როგორ შიფრობთ ჩვენ ცნებას სინდისის, არა იდეას, ამ შემთხვევაში ცნებას, ზოგად ცნებას. მიდი ამ ცნებით შენ დავაკავე რამე, ან შეათანხმე რამე, ან შექმენი რამე. მე ხო გეუბნებოდით, რომ მთელი აზროვნება არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ერთი აზრი იყოს მაინც. რამდენიც გინდა ატრიალეთ ცნებები, მათი ერთმანეთში შეთავსება და ის შემდეგ, ის რაც არ არის, იმას ვერ შექმნი. პატარას, აი გეუბნებოდით, აპეტიციო, ლაიბნიცისეული აპეტიციო. კარგი. ეს ასეა, აქ კანონები მოქმედებენ, ხედავთ. ასეთივე კანონია და ჩვენ აი ახლა ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ეგ ასეთივე კანონია, ან ასეთივე კანონის მოქმედება შემოქმედებაში და რამის გაგებაში. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ასე, რომ მე შემიძლია გავიგო რამე, დავინახო რამე, თუ მივყვები ენის და აზრის კანონებს, რომელთაც მე თვითონ დაუქვემდებარე ჩემი საკუთარი თავი. ჩემზე დავაყენე კანონები. მაგალითად, სინდისის შემთხვევაში მე დავაყენე კანონი ჩემს საკუთარ თავზე. ნუ მე ვამობდი სახე და აქ კერძო მისი კერძო ხასიათის ყოფიერება მისი ძალიან მნიშვნელოვანია. სახე არის ის რაც შენ გეუბნება რაღაცას. ხედავს, ну როგორც მაგალითად ღმერთი, ყოვლის მცოდნეა და ყოვლის მხედველი. საცა მე ვხედავ სიყვარულს, ის ხედავს სიძულვილეს. ჩემში. საცა მე ვხედავ ჩემში სიკეთეს, ის ხედავს ბოროტებას. ну რა გაგები? ეს რაღაც ინსტანცია, რომელიც ჩვენ სიმბოლურად ვეძახით ღმერთს, მე ვხედავ, მე შეიძლება ვერ ვხედავდე საკუთარ გზნობას, ეს
ადამიანის სასრული არსებაა, არ არის ყველა წერტილში და ვერ ხედავს ყველა შედეგს რაღაც მოქმედების. ეს უსასრულოველია. და არსებობს მე ამ უსასრულო ვერში არის შენიღბა გრძნობების, ეს ფსიქოლოგიური კანონია. სიძულვილის გრძნობა შეიძლება შენიღბილი იქნას სიყვარულის გრძნობით და პირიქით. და ასე შემდეგ. ამაზე ჩვენ მე არ ვიცოდით ჩემი საკუთარი თავი. რაღაც წერტილში სხავდება რა ვარ სინამდვილეს. გასვოთ გეუბნებოდით მანეთ exit persona manet res. ესე იგი მიდის persona, რა არის persona? persona ლათინურ ტერმინოლოგიაში persona არის ქართული გაგებით და მარა ნიღაბიც. მიდის ნიღაბი და ხშირად ნიღაბია სწორედ ყველაფერი ის ჩვენში, რასაც ჩვენ დავადეთ ნიშანი მე. ხშირად და უმთავრესად ეს მე ნიშანი არის ნიღაბი იმისა რაღაც სხვა რაღაცის, რაც მოქმედებს ჩვენში. სხვისი აზრისა, სხვისი გრძნობისა, იმიტაციის და ასე შემდეგ. აი და სიკვდილის წინაშე exit persona manet res მიდის ხრება persona და ლაპარაკობს ნიფთი, ანუ საქმე. როგორ არის სინამდვილეს? აი რა გაქვს ნაწლავებში. მე გეუბნებოდით მონტენი ამბობდა რა ამ შემთხვევაში on parle français, ჩვენ შეგვიძლია თქვათ ასე შემთხვევაში ამ შემთხვევაში ფრანგულად ლაპარაკობთ. მაგრამ ის ფრანგი იყო და ამიტომ ამბობდა ასე და ჩვენ ქართველები ვართ და ჩვენ შეგვიძლია ამ შემთხვევაში ქართულად ვლაპარაკობთ. manet res. ლაპარაკობს ნიფთი. რა ხარ სინამდვილეში? აქ არის სიკვდილის სიმბოლო გამოყენებული. ასევე გამოყენებულია ღმერთის სიმბოლო. ღმერთის სახეს წინაშე. ვართ ის რაცა ვართ და იმდენად რამდენად სახეს უყურებთ, ჩვენც სახე ვართ, სახეს უყურებთ და სახეს უსმენთ და ვემორჩილებით, იმდენად ჩვენა ვართ სახე, ნამდვილი სახე და არა persona ნიღაბი. ამ სახის როლს ახლა მე სულიერ სფეროდან გადავალ ისე აზროვნების სფეროში და შემოქმედების სფეროში. ამ სახის როლს თამაშობს ის რომელიც რაც დავარქვი კანონი. ენის და აზროვნების კანონი. აი მე გითხარით რომ რამდენი ჩავდეთ იმდენი ამოვა. კარგი. ეს ნიშნავს იმას რომ როცა თუ მე ვაზროვნებ და ვწერ აზროვნების და კანონების აზროვნების და წერის ან სიტყვის კანონების მიხედვით ან მივყვები მე ის კანონები რომ შემსაკუთარ თავზე დავაწეს. ეს არ არის არავითარი ემპირიული აუცილებლობა, არავითარი ინტერესი, სახე უინტერესოა, უანგარო. და ეს არის რაც ჩვენ ვეძახით ღირსებას. ადამიანის ღირსება არის მისი ძალა მიყვებოდეს მხოლოდ კანონებს. ან კანონებს ამ გაგებით. აი რომ სახეს. უსმენდეს კანონს და არა სხვა არაფერს. არც თავის საკუთარ ინტერესს, არც სხვის ინტერესს, არც საქმის ლოგიკას და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ეს მეტაფორულ ლაპარაკში ეს არის იგივე რომ გიყვარდეს ღმერთი.
ჩვენ ასე შეგვიძლია გამოვთქვათ, მაგრამ როცა გამოვთქვათ ასე, სხვა ასოციაციებს იწევს და მე გვეუბნებოდით, რომ რელიგიური ენა არ არის გამჭვირვალე ენა. და საერთოდ რელიგიისთვის საკმარისია პატივცემის და კულტის შეგრძნების და მდგომარეობის შექმნა, რომელიც აზღვევს ადამიანს ბოროტებისაგან. და ეს საკმარისია. მაგრამ ფილოსოფიისთვის და აზროვნებისთვის ეს არ არის საკმარისი. ამ გაგებით ფილოსოფოსი განმარტების მიხედვით ურწმუნოა ამ გაგებით. თუმცა, მაგრამ გამოთქმა უნდა გაიგოთ, როგორც არის გამოთქმული, რაც არის მასში ჩადებული, მხოლოდ ის შეგიძლიათ ამოიღოთ სხვა არა, იმიტომ რომ სხვანაირად თქვენ ალბათ გონიათ, რომ მე მორწმუნე ვარ და ამაში არც შეგეკამათებით, იმიტომ რომ აქ კანტს თეოლოგიურ ფაკულტეტზე კითხა მისმა უფროსმა კოლეგამ და მასწავლებელმა, იმას არ აინტერესებს, რას ფიქრობს კანტი რელიგიურ, ლიტურგიულ თვალსაზრისით ეკლესიას და რელიგიაზე რამდენად დადეს იმაში ეკლესიაში ასრულებს რიტუალებს და ასე შემდეგ. იმან კითხა მხოლოდ ერთი რამე. გეშინიან ღმერთისა? ძალიან უპასუხა კანტმა. აი ეს თქვენ ალბათ დაინახეთ, რომ მე მეშინიან ღმერთისა, რა თქმა უნდა. და მინდა რომ თქვენს გეშინოდეთ ღმერთისა, რომელიც ყველაფერს ხედავს და ყოვლის დამსწრია და ყოვლის მხედველი და იქ საცა მე ნიღაბში ვარ იმისთვის, რადგან ყოვლის დამსწრია ის ხედავს და რა თქმა უნდა თუ არ მეშინა ღმერთის, მე ყოველთვის სიცრუეში და ნიღბებში დავრჩები. იმიტომ რომ სხვა მიზეზი ნიღბებიდან და სიცრუედან ამოსვლისა არ არსებობს გარდა შიშისა ღმერთისა, აი გაგებით, როგორც მე გეუბნებით და გთხოვთ, რა თქმა უნდა, ამოიღოთ ის, აქედან ის, თუ გინდათ, ამოიღოთ მხოლოდ ის, რაც მე ჩავდი. ვიმე ვუბრუნდები ახლა სულ მიხოვა მოხვეებში გადადის ჩემი ლაპარაკი და მაგრამ ასე ჯობია, იმიტომ რომ რა ვიცი, ჩემთვის ფილოსოფია და ფიქრი ცხოვრება სიცოცხლეა და სიცოცხლე არის ყოველთვის დაულაგებელი და ამით არის ცოცხალი რამდენად უფრო დაულაგებელია და სპონტანური. ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ის, რაც უკვე გამოვიყენეთ, ის სვლა. აი რომ გავიგოთ აი ახლა ეს შემოქმედებაში და რამის გაგებაში საკუთარ თავში, აი ამ წიაღშისაც ეს არის უსასრულო ველი წერტილები, რომელიც განლაგებულია ჩვენი გრძნობები, ფიქრები, რომელიც შეიძლება შენიღბული იყოს, გადაცმული სხვანაირად, გადაცმული, იმიტომ რომ ჩვენ ამ წერტილში არ ვიმყოფებით, საცა შეიძლება მისი დანახვა, სიმბოლოები კრეფენ ამ და ასქელებენ ამ სივრცეს. შემოყავთ ის შედეგები, რომელიც უსასრულობის წასულია, წარმოსახვის ძალით შემოყავთ ჩვენ მისაწვდომ სივრცეში და დროში. წარმოსახვის ეს ნიშნავს სიმბოლოთი, მეტაფორი და ასე შემდეგ, რომ ჩვენთვის მისაწვდომი ხდება ის უსასრულო გაშლა ჩვენი საქციელის და ჩვენი ფიქრების შედეგებისა და მიზეზებისა, რომელიც ემპირიულად უსასრულოა, ვერ მივწდებით ვერადოს, ჩვენ არა ვართ მუდმივი და ყოვლის დამსწრე. აქ დასწრების ფენომენი ძალიან მნიშვნელოვანია. და ეს გასქელება, ეს არის გასქელება, რომელზეც მე ვლაპარაკობ. და აქ ხდება
შესაძლებელია ასეთ ინტენსიურ დაძაბულ ველში, ან მეტაფორებით, სიმბოლოებით შესქელებულ ველში, სადაც ადამიანი, რა თქმა უნდა, როგორც ამბობდა პლატონი, სიმბოლოა. ის კი არ გულისხმობ იმას, რომ ადამიანი სიმბოლიზმის უნარის მქონე არსებაა. თვით ადამიანია სიმბოლო. ანუ წარმოსახვითი არსება. იმიტომ რომ ადამიანი ყოველთვის შერწყმაა გაფანტული ნაწილების. აი როცა შერწყმაა, მაშინ ადამიანია. ნუ როგორც მე გეუბნებოდით, რომ აი რაღაც ჩემი წიგნი მაგათად არსებობს. ან ჩემი ქალი ემპირიული ალბათობა იმისი, რომ მას შევხვდები, რაც მე მეკუთვნის. ნუ მივიღოთ რაღაც გარმონია, ნათესაობა, რომელიც არის. ან ჩადებულია. მაგრამ ისია გაფანტული უსასრულოში ცხოვრება, რომ თითქმის ვარიანტი არ არის, თუ ვულგარულ ქართულად თქვით, ვარიანტი არ არის, რომ მე შევხვდე ჩემ კუთვნილს. ჩემ აზრს. რაღაც მისი ნახევარი მიტეალებს თავში და ნახევარი სხვაგან და სანამ არ შეერდა ორი ნახევარი, არ არის მთელი, ერთეული აზრის არ არის. ასევე ერთეული გზნობისა, რომელთვის ჭირდება სხვა ადამიანი, ქალი. საყვარელი. და სიმბოლო თუ თქვენ იცით, თუ გახსოვთ რა არის სიმბოლო ეტიმოლოგიაში. იმიტომ რომ უკვე მიჩვეული ვართ მის გადატანით მნიშვნელობას და პირდაპირ მნიშვნელობა ამ სიტყვის ჩვენ არ გვახსოვს. არ ვიცი. სიმბოლო არის პატარა ფიცარი ასე დამტვრეული. ეს ნახევარი თქვენ, ეს ნახევარი მე. თუ შევხვდით ეს სიმბოლო შეერთდება, იქნება სიმბოლო. მხოლოდ ეს ნაწილი შეერთდება ამ გახეთქების ხაზზე, ამ ნაწილს. აი ეს თვითონ ცნობის იარაღი, აი როგორ ვიცოდეთ, და მე შენ მოგეცი ეს ნახევარი და გავიგო 100 წელი ძახნა თქვა თუ 100 და იცანი შენ გიჭირავს ხელში ეს ნახევარი მოგიწევს ხელში ეს ნახევარი. აი რა არის სიმბოლო. ეს არის ადამიანი. ამოვედროს. ამ გაგებით ადამიანი არის სიმბოლო. ხოდა ჩვენ მე მინდა გამოვიყენო ეს, რაც უკვე გამოვიყენ. მე ვამბობდი რომ იდეის პრობლემა არის პრობლემა იმისი რომ რის დანახვის საშუალებას გვაძლევს იდეა თუ ეს იდეა გაგვაჩნია. რის შეგრძნების საშუალებას გვაძლევს იდეა თუ ეს იდეა გაგვაჩნია. აი მაგალითად მთელი სამყარო გრძნობების და ასე შემდეგ რომლის შესაძლებელი წყაროა თეატრალური დადგმა შემოვა ჩემში. ხოლმე შემთხვევაში თუ მე მესმის რომ ეს თეატრია. ასევე მიუბრუნდით ახლა მიმართებას იმის რაც არსებობს იმის ადამიანის შორის რომელიც აზროვნებს ან წერს და კანონებისა სიტყვისა და აზროვნების. მე ვთქვი რომ მე შემიძლია გავიგო ის რაც მოხდება ჩემში, ჩემი გაგების ველში, ჩამოყალიბდება მიხედვით იმისა, რა კანონებია აზრისა და სიტყვის, თუ ამ კანონებს მივყვები, თუ მივყვები, ვიგებ, თუ არ მივყვები, ვერ ვიგებ. ძალიან საინტერესო ის არის, არსებობს ასეთი წიგნი. ახლა თარგმნეს რუსულად. შუქის
კესლის, არტურ კესლის წიგნი შუქი შუაღამისა. ეს ერთი პირველი მაგალითი იყო, ერთ-ერთი პირველი მაგალითი. შეიძლება დამეტანი გართულებული, რომ ბოლშევიკების ფსიქოლოგია იყო სინამდვილეში უფრო მარტივი, მაგრამ ჭკვიან ადამიანს არ შეუძლია გაეგოს საგანი მისი გართულების გარეშე, რომ თავისი რთული სამყარო გადააქვს გასაგებ საგანში და იქ არის ერთი ესკიზია ნარკვევი ბოლშევიკების ფსიქოლოგიისა. იმ თავარ გმირის ამ წიგნისა იქ შეერთებულია თვისებები, ვთქვათ, ბუხარინის, რიკოვის და სხვა ბოლშევიკების და საინტერესოა თვითონ ეს წიგნი როგორც აქტი ავტორის ბიოგრაფიაში კესლერის, რომლის თვითონ იყო პარტიის წევრი, განლო მთელი ეს გზა, რომლის განვლეს რევოლუციონერებმა მესამე ინტერნაციონალის და ამ წიგნში დაგვიხატა რაღაც საშინელი სურათი ამ იმისა, რაც ფსიქოლოგიურ სიღრმეში იმალება ასეთ რევოლუციონერებში. მის ბიოგრაფიაში მოხდა ასე, რომ ის არ იყო მწერალი, მოქმედი ადამიანი იყო. მაქსიმუმ იყო ჟურნალისტი პარტიული. მაგრამ რო წერა დაიწყო, ასე იგი ჩავარდა, წერის აქტის სიმარტოვეში. რომანს აღწერ. რომანი გრძელი რაღაცა. კონცენტრაცია, სიმარტოვე, განდგომა, ამოვარდნა ემპირიული ცხოვრების ნაკადიდან და მისი სიჩქარიდან, რომელიც მაგალითად ჟურნალისტს არ აძლევს საშუალებას საერთოდ ამაზე დაფიქრდეს. დაფიქრდა. მიმართა ლიტერატურას, როგორც ასეთს. არ წერდა არც პამფლეტს, არც არაფერს. აპირებდა უბრალოდ ლიტერატურა როგორც ასეთი, სიტყვას, სიყვარულით დაწერილი რომანი. ხოდა მის მოხდა ასე, რომ მიყვებოდა სტილს და სიტყვას იმ კანონების, რომელიც არის სიტყვის კანონები, ის ანალოგებს, აი ასე ლიტერატურული სიტყვის კანონები. უცებ იგებდა იმ ეპიზოდებს თავის საკუთარი ცხოვრების, რომელშიც მისთვის ან გაუგებარი იყო, ან ნიშნულობას არ მიანიჭა ამ ეპიზოდებს. მე გულისხმობ იმას, რომ წერით იმდენად რამდენად მიყვებოდა თავისთავად კანონებს, აზროვნებისა და სიტყვისა, იგებდა თვითონ. უცებ ყველაფერი ლაგდებოდა. ეპიზოდები, მაგრამ ეს უცნაური ეპიზოდები, სისასტიკის ეპიზოდია, იმისი უზრდობის ბოლშევიკის ნორმალური ადამიანური წვალების, ტანჯვის და განცდის წინაშე. რომელიც მაშინ მოქმედ ბოლშევიკში არ არსებობდა, რადგან ეს ყველაფერი თეორიაში ახსნილია და გადაგდებული ახსნის მიერ არსებობს ასეთი ფენომენი, ინგლისელები ეძახიან ამას explain away. გადავატრიალო? explain away. ისე იგი მოიშორო თავიდან ახსნის მეშვეობით. მაგალითად შენ შეხედავ ადამიანი იტანჯება, მაგრამ შენ ახსნით ტერმინი, რომელიც არის კულაკი, იშორებ თავიდან იმას, რომ იგრძნო მისი წვალება და ტანჯვება. აი და ან პირიქით მოატრიალეთ ისეთი ცნებები, რომელიც გაგება, რომელიც საშუალება შემოვიდეს შენში სხვისი ტანჯვა, განცდა და საზრისი მისი ამ ტანჯვისა და განცდისა. ხოდა იგებდა თავის თავს. ეს ნიშნავს იმას, ეს ჩვენ მწერალი. ეს ნიშნავს იმას, რომ წერა, წიგნი, შედეგი კი არ არის
იმისა როგორ ადამიანმა როგორ ესმის რა ადამიანს როგორ იგებს თავის თავს და მერე ინებებს და დაждდება და დაწერს და გადმოგცემს ჩვენ ამ გაგებას. არა. საერთოდ სიტყვა უბრალოდ ფორმა კი არ არის, უკვე არსებული აზრისა, რომელიც არის უკვე მხოლოდ ეძებს რაღაც საშუალებას, იარაღს, რომლითაც გადმოგვეცეს აზრი. არა. აქ ეს თვითონ არის ფორმა, იდეა, კანონი. სიტყვისა თავისთავადი კანონი. სიტყვისა და არა რეალობის. არა ფსიქოლოგიის. არის სიაღი, რომელშიც მე იბადება ის, რაც დასაწერია გადმოსაცემი. და მეც